გამარჯობა, დღეს გაჩვენებთ როგორ უნდა გახსნათ საკუთარი ონლაინ მაღაზია ჩვენს პლატფორმაზე და შექმნათ, განათავსოთ საკუთარი ნამუშევრები. ამისთვის პირველ რიგში უნდა შეხვიდეთ გაყიდე ნამუშევრების გვერდზე, შეიყვანოთ თქვენი კომპანიის სრული ინფორმაცია, ან თუ არ გაქვთ კომპანია, დარეგისტრირდეთ როგორც ფიზიკური პირი. სასურველია თუ ატვირთავთ ბრენდის ლოგოს. შემდგომ შეიყვანეთ სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი აუცილებლად, პლუსით, საკონტაქტო ელ-ფოსტა. ელ-ფოსტა ძალიან გთხოვთ და საკონტაქტო ნომერი აუცილებლად უნდა იყოს სწორი, ვინაიდან ჩვენ შევძლოთ თქვენთან კომუნიკაცია საჭიროების შემთხვევაში. შეიყვანეთ პირადი მონაცემები, პირადი ნომერი ან საიდენტიფიკაციო ნომერი კომპანიის შემთხვევაში, ანგარიშის ნომერი შემდგომი ანგარიშსწორებისთვის. ამის შემდეგ გაიცანით ჩვენი კონფიდენციალურობის პოლიტიკას, ხელშეკრულებას, რომელიც ფორმდება თქვენთან, დაეთანხმეთ პირობებს და მხოლოდ ამის შემდეგ შეძლებთ გაიაროთ რეგისტრაცია. როგორც ხედავთ, რეგისტრაციის პროცესი საკმაოდ მარტივია. რეგისტრაციის გავლისთანავე შეძლებთ შეხვიდეთ პირად ანგარიშში თქვენი შეყვანილი ინფორმაციით, ელ-ფოსტით და პაროლით. ამის შემდეგ თქვენს ანგარიშში გამოგიჩნდებათ თქვენი პირადი კაბინეტი, საიდანაც შეძლებთ მართოთ, აკონტროლოთ შეკვეთები, განათავსოთ პროდუქტები, აკონტროლოთ თქვენი ბალანსი და მოითხოვოთ თანხის გატანა უკვე გამომუშავების შემთხვევაში. გისურვებთ წარმატებებს, დამატებითი ინფორმაციისთვის მოგწერეთ პირად შეტყობინებაში ან დაგვიკავშირდით მითითებულ ნომრებზე.